არ გამიდოდა, ესე იგი, ერთი წელი რომ არ ყოფილიყავით აფხაზეთში. ახალგაზრდობაშიც, პატარაობაშიც, დიდობაში, რა თქმა უნდა. აგერ უკვე 27 წელია არ ყოფილვარ აფხაზეთში. ისევ ისე მიყვარს აფხაზეთი და ისევ ისეთი ჩემი სამშობლოა, როგორიც იყო. სახლს ვიქირაებდით ხოლმე მთელი ოჯახი და იქ დროს ვატარებდით, ასე ვთქვათ, ყველაზე სუფთა ზღვა, ყველაზე კამკამა წყალი, ზღაპარი, აი ვერ წარმოვიდგენთ, აი როგორ გითხრათ რა, ძალიან ლამაზი მოკლედ რა. მერე უკვე როცა სკოლაში ჩამოვაყალიბეთ ანსამბლი, რა თქმა უნდა, გასტროლები როგორ შეიძლებოდა სოხუმის, გაგრის, გულრიფშის, გალის გარეშე. როგორ შეიძლებოდა ან ბიჭვინთაში არ დასვენება, ან ლიძავაში. აი რო ვლაპარაკობ, ეხლა ამას ცოტა შენაგანად ნერვიულობ. მახსენდება გაგრის საკონცერტო დარბაზი. თავისი დირექტორით ალიოშა გიგივერია, 200 კილოიანი, წყალში რო ჩახტებოდა, ზღვა მოდიოდა დარბაზამდე. ხო და აი ესეთი რო კონცერტზე რო ცოტა დავიღლებოდი, ჩახვდებოდი, იქვე ზღვის პირას იყო და მე ამოვიდოდი დარბაზში, დარბაზი რა თქმა უნდა გადატენილი, უამრავი ტურისტით, უამრავი ახლობლებით, უამრავი აფხაზებით, ქართველებით და ასე შემდეგ. ის ხალხი მაშინ ერთად იყო და ძალიან დიდი მეგობრობა ჰქონდათ და ესევე იქნება. ნუ გულრიფსზე აღარ ვიძახი, ეს იყო სამოთხეა. რიცაზე მე ჩვენი მეგობარი ცხოვრობდა ერთხელ ავათხარაზე ავაკითხეთ. აგერ მე დავახოს და ჯემალი ბაღაშვილის ახლობელი იყო და ავედით ავათხარაზე, იქაური სილამაზითაც დავიქმნით. კონცერტი ჰქონდა გუდაუთაში. ესე გადატენილია დარბაზი და აფხაზი ორი ძალიან მოხუცებულები რო არიან და ქალბატონები იქვე დასხმული გვაქვს ღვინო, წითელი და პირდაპირ სცენის წინ მიკროფონში თემური მღერის, ვახო მღერის თავის აფხაზურ სიმღერას და ჩვენ სადღირძელოს ვშავთ. რის სადღირძელოს? მეგობრობის, სიყვარულის და სიკეთის სადღირძელოს. გაბრიელს სანამ გავახსენდები, სანამ ქვეყნად არსებობას მასვლის. ერთხელ მახსოვს სოხუმის თეატრის წინ ჩვენი ანსამბლი იყო ესეთი, ზურა ყიფშიძე, მე, ზურა მაშინ დრამერი იყო. კონცერტი მქონდა და ისეთი პოპულარულები ვიყავით, რომ ბიტლსები გოგონა ჩვენი თავი. და თეატრის წინ იქ არავის არ აბანავებდა, ეს ხო არ შეიძლებოდა, მაგრამ ჩვენ მოგვცეს უფლება და თეატრის წინ ესე დაგვიდგა აქეთ ესე იგი მილიცია, და გოგოები იქიდან ზურას უყვირიან და ჩვენ წყალში შევიდიან. ჩვენ მეგობარს ომიკო ლოლუას ჰქონდა იქ სანაყინე. იმას გავივლიდით ხოლმე სანაყინეში, მერე დაბრუნდებოდით, ამრაში იყო ყველაზე მაგარი ხაჭაპური. ყველაზე მაგარი ხამრა, ანუ ბზე. როგორ არ მახსოვს, ისიც მახსოვს, იქ ვინც იყო ზარეული ჟორა იყო ესეთი, შღალი კაცი იყო, ანუ რიჟა რა და შენ კაი ხაჭაპურს აკეთებდა, დიდი ხელები ჰქონდა, რაც კი არ მახსოვს. მერე ვცხოვრობდით ჩვენ სასტუმრო თბილისი იყო. იქ იყო ხოლმე სასადილო და იქაური რამშტექსის მახსოვს ისეთი გემრიელი. იყო კიდე ერთ ვასილაია, ბიჭვინთის კორპუსების დირექტორი. ძალიან მეგობრობდით იქაც. შესასვლელში იყო. მან გადავიღეს სხვათა შორის ის ფილმი, მეს მონაწილეობ, როცა აყვავდა ნუში. ლანა ღოღობერეძის ფილმი. მიხმობენ დაგრეხილი შენი თითები. ავიდეთ ერთად. მე მოვდივარ. ვაუ! აი! ძივია, ჰოდი, ძივები, ძივები. კანადური ანსამბლი იყო ჩამოსული, ბლუზ ანსამბლი და ერთი განყოფილება ივერია, მეორე განყოფილება კანადული ანსამბლი. უკვე ისეთ დროს ვიყავით, უკვე იწყებოდა იქ იარაღიანი ხალხის გამოჩენა ხალხში, უკვე, მაგრამ მაინც იმდენი ხალხი იყო, ვიღაცამ გვისაყუდულა კიდეც რატო წინასწარ უფრო ადრე არ გაგვაფრთხილეთ, რომ კარებები გაიღო ფილარმონიაში ჰქონდა, სოხუმის ფილარმონიაში. ხალხი იდგა კიდე ბულვარში ერთი 2000 კაცი წარმოვიდგინეთ და ისევ ისეთი სიყვარულით. აგერ აფხაზი, აგერ ქართველი, აგერ სომეხი, აქ რა ვიცი, აზერბაიჯანელი, უამრავი ეროვნების ხალხი ესწრებოდა, თავდებოდა ყველაფერი დიდი სიყვარულით და რა თქმა უნდა მერე დიდი პურმარილებით. ბოლოს ომის პერიოდში აქედან წავედით თვითმფრინავით, რაღაც იმ დღეს მოხდა ძალიან ცუდი რაღაც და მახსოვს რომ ესე იგი ჩვენი თვითმფრინავით მოხდა იქიდან გადმოსვენება ჯარისკაცების, აი იმ თვითმფრინავით ჩავედით, მერე ბეტერი გვერდ ჩავედით ოჩამჩირაში. ჩვენ ჯარისკაცებთან გვინდოდა გასაუბრება და სიმღერა ერთად და რაღაცა და დაგვახვედრეს იქ ოჩამჩირაში ჯარისკაცები. კონცერტი ჩაუტარეთ, რაღაც ვიმღერეთ, ხოლო ჩვენ ერთს იყო ჩვენთან ერთად, კაი დრო გავატარეთ. რო წამოვედით იქიდან ოჩამჩირა დაიკავეს. კონცერტიდან ომამდე ყოფილა ერთი ნაბიჯი. მე მჯერა რომ მოვა დრო, ახალგაზრდებია, ისევ ისეთი მეგობრობა ექნებათ აფხაზებთან, როგორიც ჩვენ გქონდა. ჩვენ ერთნი ვართ ხალხო და ყოველთვის ერთნი ვიქნებით. ოდა დოდი მეგობადი ოდი ჯუჯავათ, დღე და ღამე განუყდელად ერთარავად. გუფხიადულები და გულალალები, თვითონ დიდი პატადასთან პატადები, თვითონ დიდი პატადასთან პაპა. კვარტეტი ყავდა და იმ გპ-ის ორკესტრთან ერთად სოხუმში წავედით და გამოვდიოდით, ზაფხული იყო, გამოვდიოდით სოხუმის თეატრში. სიყვარული და ერთმანეთის პატივისცემა და ეს აფხაზური ტრადიციები უფრო გამორკვეულად იყო სოხუმში, ვთქვათ, ვიდრე სხვაგან. იმიტომ რომ იქ მაგარი პატივისცემა უფროსებისადმი უფრო ჩანდა, ვიდრე სხვა რეგიონებში. ეშერაში იყო ესეთი, ისე რომ ჩამოდიოდა წყალი და მაგიდები იყო და მოკლედ ისეთი კაი ადგილი იყო. ხშირად იქ საქეიფო დავდიოდით. ნუ კონცერტის მერე და ან და კონცერტამდე. ჩვენ გვახსოვს ისეთი ურთიერთობები, რომ რაღაცა გასაჭირი იყო, ან ვიღაცა გარდაიცვლებოდა და რაღაცა ჩავდიოდით სამძიმარზე. მე ძალიან ახლო მეგობრობა მქონდა ვიტალი დარასელიასთან. ოჩამჩირელი ბიჭი. ვიტალი დარასელია, ლეგენდა, ფეხბურთელი, რომელმაც ესე იგი მე ვიყავი იმ მატჩზე, სადაც 81-ში გაიმარჯვა თბილისის დინამომ და აიღო ის თასი. ბურთები გაიტანეს ოსმა გუცაევმა და აფხაზმა დარასელიამ. ხომ ასე იყო? აი ვინმე იქიდან ახლა იტყვის, რომ ისინი ქართველები არ იყვენო. ყოველ წელიწად დავდიოდით სოხუმში გასტროლებზე. 73 წლიდან 93-მდე ეს 20 წელი არ გაგვიცდენია არც ერთი წელი. კინოები გვაქვს გადაღებული სოხუმში და ბიჭვინთაში. მლაჩეს ის რა იყო ეგეთი მხიარული კინო, სადაც ივერია იყო და ივერია სიყვარული და ასე შემდეგ. ახალგაზრდები ვიყავით, შედარებით ზაფხული, ტურისტები, მოგეხსენებათ, ასე რომ ისტორიები იყო და სასიყვარულო ისტორიებიც იყო. ჩვენთვის აფხაზი აბსოლუტურად იგივე ქართველია. მახსოვს ერთი ისტორია, მოვდივართ ერთი ოთხი მანქანა გვყავს, მაშინ ჟიგულები იყო. გაგვაჩერა, ტეკი იყო იქ. მერხეულიდან მოვდივარ, გაის უფროსია სოხუმის. იყო ესეთი ბარქაია თუ არ ვცდები. ხო და ჩვენ თვალები ვართ, ნასვამები ვართ, ეხლა მივდივართ ცოტა ნელ-ნელა სახლში, სასტუმროში. ხო და შემოდით ეხლა სულ ყველა იმაზე ტეკზეო. აი მე ვიფიქრე, გააღოთ, ეგ შევდივარ გაშლილია სუფრა იქაც. და ვიღაცა გაჩერებულები ყავთ, ვიღაც ტრალერის ზღოლები. ხო და ესენი ვინ არიან, ესენი კაი და წაართვეს ხელს გუშინ და გაანთავისუფლეს და დააჯარიმეს. აი ესეთი სიყვარული იყო ჩვენი ხათრი. აი ესეთი სიყვარული იყო და მე მჯერა რომ იქნება. შეყვარებულთა ქუჩაზე. ფილმში ივერია სიყვარული და რომელიცშიც ლიკა ქავჟანაძე თამაშობდა ძალიან პატარა, ლიკას მშობლებს ფილმში ესეთი პატარა როლი აქვთ, მაგრამ ასახიერებენ სოხუმის თეატრის მსახიობები, აფხაზები. აქედანაც კი ჩანს ის ძმობა და მეგობრობა რა. აი ძალიან გვიყვარხართ მოკლედ რა. ვახეს და კიდეც გვაცვალებს. მე დავახოს ჰიმნი რაც არის. მთავარია სამი რამე: სიყვარული, სიკეთე და სილამაზე. სიყვარული, სიკეთე და სილამაზე. შამიდამე თუ და ეს დაგვებდებოდეს აფხაზ ძმებსაც და ჩვენ ერთად და მალე ერთად გვეთქვას ეს კეთილი სიტყვები ჩვენი სამშობლოს მიმართ. აფხაზო ძმებო, მოდი ისევ ისე ვიმეგობროთ რა. ისევ ისე გვიყვარდეს ერთმანეთი, როგორც გვიყვარდა, ისევ ისე ვიქეიფოთ, ისევ ისე ერთ მაგიდასთან დავждეთ, ოჯახებში მივიაროთ ერთმანეთთან, როგორც დავდიოდით. და ვიმღერო აჰაი რა რე რაშა აჰა ჰაი და გუჩაყვა აჰა ვარაიდარა აიგედევა ზამათ იფხისლარა ფადიმათ რეფხაპს წაზალიმათ დარანიჩკუნიარამათ ჰაი რა რე რაშა ჰაი რა გუშაკვა. ჩოხვაიონ იარაიებრაკაიონ რეფხაპსა აცაიონ დარანიჩკუნდაცაიონ ჰაი რა რე რაშა.